თუ დილით სახე, თვალები და ხელის თითები გაქვს შეშუპებული, დღის მანძილზე გისივდება ფეხები და გრძნობ, რომ მთლიანად ხარ შეშუპებული, ვერ იკლებ წონაში და ხშირად გიჩნდება კანზე გამონაყარი, ესე იგი, შენი ლიმფური სისტემა არის გადატვირთული და ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას. მას აღარ შეუძლია ინფექციასთან და მავნე ნივთიერებებთან, ანუ ტოქსინებთან გამკლავება, ამიტომ დაავადებების გამომწვევი მიკრობები, ვირუსები, სოკო და პარაზიტები დიდი რაოდენობით გროვდება ლიმფურ სისტემაში და შემდეგ გადადის სისხლში, საიდანაც ხვდება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ორგანოებში და იწვევს სხვადასხვა დაავადებებს. ლიმფურ სისტემაში ასევე დაცურავს ის მავნე ცხიმები, რომელიც შეიწოვება ნაწლავიდან არაჯანსაღი კვების ან ნაწლავის დაავადებების დროს. ლიმფური სისტემა სისხლძარღვების სისტემის მნიშვნელოვანი ნაწილია. ლიმფური სადინარები და კაპილარული ქსელი განლაგებულია ყველა ორგანოში და ქსოვილში. ლიმფური სისტემა ასრულებს რამოდენიმე ფუნქციას. აკონტროლებს სითხის ბალანსს და ახდენს ქსოვილებიდან ზედმეტი სითხის გამოდევნას. ქმნის იმუნურ ბარიერს, წარმოქმნის იმუნური სისტემის უჯრედებს. წმინდავს ქსოვილებს მავნე ნივთიერებებისგან და შთანთქავს ცხიმს. ლიმფის მოძრაობის ნებისმიერ დარღვევას მოჰყვება ისეთი პრობლემები, როგორიცაა შეშუპება, ვარიკოზი, იმუნიტეტის დაქვეითება, ცელულიტი, ფსორიაზი და სხვა. გარდა ამისა, ლიმფის არასაკმარისი ოდენობის გარეშე სისხლი სქელდება, რაც იწვევს არტერიული წნევის მატებას და მიდის დატვირთვა გულზე. ამის საპასუხოდ ჩვენი ორგანიზმი რთავს დამცავ მექანიზმს. ღვიძლი და თირკმელი იწყებს გაორმაგებული დატვირთვით მუშაობას. ხშირ შემთხვევაში ამ მდგომარეობიდან გამოსვლა დამოუკიდებლად რთულია და საჭიროა სპეციალისტის დახმარება. თუ შენს გაწუხებს მსგავსი პრობლემები და გიჭირს მათთან დამოუკიდებლად გამკლავება, დამიკავშირდი პირად შეტყობინებაში და ჩაეწერე ონლაინ კონსულტაციაზე. მე ვარ ია გორგილაძე, ექიმი ნუტრიციოლოგი. დაგეხმარები კაი უმჯობესო ჯანმრთელობა ისე, რომ აღარ დაგსჭირდეს ექიმი და წამალი.